განსაკუთრებულად მიყვარს კონსტანტინე გამსახურდია და მისი დიდოსდადის მარჯვენა. ეს ციტატა ძალიან ხშირად მახსენდება ხოლმე, რომ შრომა უდიდესი სიქველია ამ ქვეყნად და არაფერი ამშვენებს ისე ვაჟკაცს, როგორც შრომაში გამოჩენილი სიმამაცე. აი ჩვენ ხშირად ვერ ვამჩნევთ ხოლმე იმ ხალხს, რომელიც თავისი პატიოსანი შრომით, თავისი პროფესიონალიზმით რაღაცა ღირებულებას ქმნის ქვეყნისთვის. და რაც მთავარია, ის ინახავს ოჯახს, ის შვილებს ზრდის. ქართული ანდაზა რო არის, ბუზი ბევრსა ბზუისო, მაგრამ ფუტკართან ყველა ტყუისო. აი ესეთი თემა არის, ეს ხალხი შეიძლება რაღაცა გრძელძელი სტატუსებით არ გამოირჩევა სოციალურ ქსელში, რაღაცა არ ყვირის, არ ჩანს, არ ბრჭყვიალებს, მაგრამ ეს ის გმირები არიან, აი ხასიათით ვიტყვი გმირები, რომელთაც უნდა გაუფრთხილდეთ, რომელთაც განსაკუთრებით რუდუნებით უნდა მოვეფხვრათ, იმიტომ რომ ამათზე დგას ოჯახები და ამათზე დგას ქვეყანა.